წყალდიდობა ლანჩხუთში, ძლიერი წვიმის შემდეგ სოფელ ჭყონოგორაში, რამდენიმე მოსახლის ეზოები და სახლების პირველი სართულები დაიტბორა. დაიხოცა შინაური, ფრინველი. ადგილობრივები ამბობენ, რომ პრობლემას მოუწესრიგებელი ინფრაქტრუქტურა იწვევს, ანუ სანიაღვრე, არხები არ იწმინდება, რის გამოც ყოველი წვიმის შემდეგ ანალოგიური პრობლემები იქმნება. ჭყონოგორას მოსახლეობამ ადგილობრივ ხელისუფლებას დახმარების თხოვნი და არაერთხელ მიმართა, თუმცა სოფელში ამბობენ, რომ საკითხი დღემდე მოუგვარებელი რჩება. რაც ეს გზა გაკეთდა, ტრასა გავიდა, დაახლოებით 8 წელიწადი ასე დღეში ვარ. ყოველ წელს პირდებიან, რომ გადაწყდება ეს პრობლემა, მაგრამ არაფერი ჯერ არ გაკეთდა. ოდა შემოგისა, აგე ნახევრამდე წავა იმ დღეში. კაცად მუქცევია ყურადღება.